ჩაფრინავს გადაცემის შესახებ ინფორმაცია არ დაუდასტურდა. ავიაკომპანიის ცნობით გაუგებრობა მოხდა ბრისბანი ბალის რეისის ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა მგზავრმა პილოტის სალონში შესვლას სცადა. კაპიტანმა კი შესაბამისი შეტყობინება ნავიგაციის სამსახურს გადასცა. რეისი 737 რვაასის ეკიპაჟის წევრების თქმით ის აგრესიულად იქცეოდა. ეს ყველაფერი კი თვითფრინავის გადაცემის სცენარს გავდა. ამჟამად თვითფრინავი ბალის საერთაშორისო აეროპორტში იმყოფება. კანონმდარღვევი გზავრი კი დაკავებულია.